შემოქმედების. ხოლო ეს ადამიანები, აპარაკო მე რა ღირებულებებზე, ავიწყდებათ რომ აუცილებლად მოკვდებიან. სიკვდილს ვერ გააქცევი, ვერანაირ. ხოლო ის რასაც წიხლავენ, რასაც ებრძვიან, ეკლესია სწორედ აი იმაზე საუბრობს. თუ როგორ გავიდეთ იმ კარებში, რომელსაც გარდაცვალება ქვია. და ამიტომ არიან საცოდავები ეს ადამიანები, რომ ფაფხურობენ ბევრს, იბრძვიან ეკლესიის წინააღმდეგ ბევრს, ჯერ ფარულა, ჯერ ეშინია. თუ ძალას მოიკრებავენ, მერე იცოცხლებ. ხო ყავთ თავიანთ ერთგული მსახურებით ეკლესიაში, მერე მოახერხებენ ამას ისინი. მაგრამ საოცარი ცით რა არის, აი ფარულის რახვები აქვთ, გეგმები აქვთ, ერთგულობენ, განიცდიან. როგორი სიმშვიდე შემოდის ხოლმე ამათ ფაფხურს რო უყურებთ? რა საოცარი სიმშვიდე გეუფლება? ერთადერთი რაც გიფორი აქვს ეს არის, რომ გეცოდება ის საცოდავი ადამიანი, რომელიც თავს იღუპავს, თორემ შენში აბსოლუტური სიმშვიდე რატო? იმიტომ, რომ ჯერ ერთი იცი, რომ ეკლესია უძლებელია და მეორე აი იმ კარების მიღმა, რასაც გარდაცვალება ქვია, იმას ძალაუფლება არ აქვს, ვეღარ მოგწოდება. და თუ მოინდომებს ის შენ დევნას, იცით როგორ არის? გდევნისაც ის სადა გდევნის, აი იმ კარებისაკენა გდევნის. ამიტომ არის, რომ ეკლესიას რაც უფრო ავიწროებდნენ და აწამებდნენ და პირველი სამი საუკუნე, ვიცით რა დღეში აგდებდნენ ეკლესიას, ეკლესია მაშინ უფრო ძლიერი იყო. იმიტომ რომ ეს მდევნელი მოგდევს და სწორედ სამოთხისაკენ გიბიძგებს. ასე რომ გინდათ ჩვენი დევნა, გინდათ ჩვენი შევიწროება. ეგების სურვილიც არის, რომ ფიზიკურად გაანადგუროთ სასულიერო პირები. მადლობა თქვენ პირველ რიგში. იმიტომ რომ თქვენ იმ კარებისაკენ გიბიძგებთ, რომელსაც სასუფეველი ქვია. სასუფევლის კარებთან მიახლოვება. ეს არის ჩვენი სიმშვიდის წყარო და ჩვენ მშვიდათავა. და ჩვენ გახარებულები ვართ, ჩვენ როგორც ძველი ქრისტიანები ხელზე გემთხვევით ჩვენს ჯალათებს, იმიტომ რომ თქვენ გვეხმარებით ცხონებაში. ჩვენ ბედნიერები ვართ, სამწუხაროდ თქვენ უბედურები ხართ. ჩვენს გულში სიხარულია, მარადიული. თქვენს გულებში სამწუხაროდ დროებითი სიხარულის ნაპერწკალია, რომელიც შალა და ანთიამას სინათლე არ აქვს. ჩვენში სინანული, ანუ ჩვენში დაწყებულია გზა, რომელიც უფლისაკენ მიდის. ხოლო თქვენში სიამაყე და ამპარტანობა გაბატონებულა, რომელიც ქვესტნაში გეკაჩება. გამოფხიზლდით, ძმებოდადებო, იმიტომ რომ თქვენ ხო ჩვენი ხორციელი დაზმანი ხართ. ხოლო ის ადამიანები, რომლებსაც თქვენ იყენებთ ეკლესიის წინააღმდეგ, ისინი კიდევ თქვენზე უბედურები არიან. იმიტომ რომ თქვენ არ იცით და მათ იციან, და მათ იციან და შეგნებულად იღუპავენ თავს. როცა ადამიანს სინანული ეწყება, იგი ხედავს თავის ცხოვრებაში, წმინდა მამებს ამბობენ, ერთ-ერთი წმინდა მამა ძალიან ხატოვნად ამბობს: ცხოვრობ არ ხეინად, ლაღად, დაქრი ხარ, დარბი ხარ, ჭრიჭინასავით, როგორც ქართული ეს ლექსი ამბობს. და ერთხელაც თუ ღვთის მადლი შეეხო შენს გულს და სინანულის პროცესი დაიწყო, ხას უსვამთ, ხედავთ ყოველთვის, სინანულის პროცესი, ანუ ის არ არის ერთჯერადი აქტი. უი შევინანე მამა, ოცნებლები წამომივიდა, როგორ გეკადრება. დასაწყისში ხო საპარაკია, ცრემლზე სულაც არ არის აუცილებელი ფიზიკური ცრემლი იყოს, თუმცა ესეც შეიძლება ახლდეს. და უცებ აღმოაჩენ, რომ შენს თვალწინ უზარმაზარი კლდე არის ჩამოფარებული, რომელიც იმზეს, რომელიც გეგონა რომ განათებს, გიჩრდილავს. ეს არის შენი ცოდვა. ანუ ხედავ შენ რაღაც დიდუბედურება შენს თავზე და იწყებ სინანულს, რომელსაც შიში ახლავს. შიშით იწყება, შიშით, ვაიმე ეს რამჭირს. და გაცნობიერება, განცდა იმისა, რომ შენ მარადიული ხარ. შიში ესე იწყება და სინანული ესე იწყება შიშით, რომელსაც თან ახლავს: მე მარადიული ვარ და მე რომ გარდავიცვლები აუცილებლად აი ამ დიდი კლდის გამო, რომელიც ჩემსკენ წამოსულ მზის ხივებს ფარავს, აი ამ დიდი კლდის გამო, რომელიც არის ჩემი ცოდვები და ჩემი ცოდვა, მე ვიღუპებ. და ადამიანს შიში იპყრობს: მე ვიღუპებ, მე ვკვდები. ერთი სული გან ჩქარა გამოიქცე, ჩქარა განთავისუფლდა ცოდვებისაგან, ჩქარა ეზიარებოდა ქრისტეს, აი მე უზიარებელი ვარ, ამ მეშველება მე უფალი ამბობს, ვინც არ ეზიარება ჩემთან არ არისო. და იწყება შენში რაღაც საშინელება, რომელიც გიბიძგებს უფლისაკენ გაიქცე. გადის დრო, ებრძვიან დიდ კლდეს, ამტრევ ღვთის მადლით. ეს იმტრევა და უფრო პატარად, მაგრამ ესე იგი პატარავდება, მაგრამ ბევრი ხდება. თქვა იყო ერთი და გახდება ხუთი, თქვა. ეხლა ამ ხუთს ებრძვი ღვთის მადლით, იმტრევა და პატარავდებიან, მაგრამ ბევრდებიან და ხდება 20 და 30 და 50, მაგრამ პატარები არიან. მერე კიდე ამტრევ ამ ცოდვებს, ებრძვი ამბობ აღსარებებში, კიდე ბევრდებიან, ხდება 500, 1000, მაგრამ პატარები არიან, მაგრამ ბევრნი არიან. აი ესე გრძელდება, გრძელდება და ბოლოს თუ სწორეს სულიერად ცხოვრობ, დაგიდგება ჟამი, როდესაც აღმოაჩენ, რომ ქვიშის ორმოში და სადაც არ უნდა ფეხი გადადგა, ვერ ამოდის. რატო? იმიტომ რომ ქვიშა ხო ისეთ როგორ არის, მოებღაოჭები და ჩამოიფხვნება. ეს თითეული ქვიშა, რომელთაც ცხვირი გევსება, თვალები, ყური, ყველგან ეს არის, იპნევა თავზე, გეყრება, იმარხები. თითეული ეს ქვიშის მარცვალი შენი ცოდვა და უკვე აღარა გაქვს უნარი აღწერო.
აგარ არახუნ არის ჩამოთვალო და გძნობ რომ დაგუპული ხარ. კი არ იღუპები. უკვე დაგუკვე ორმოში ხარ. მაგრამ ისხივი ხდება. ეს ისხივია რომელიც თავიდან შეეხო შენს გულს, თორსა შე სარწმუნოებრივი ცხოვრება დაიწყე და აი მაშინ ხელებს აღაპროფ. ამასულას კი არ ცდილობ. სადა მოხვალ ადამიან? სადა მოხვა? აი ესე გემართებათ ხომ ახლა მოსულებ. მე ახლა დღეიდან ამ ცოდვა შევებრძოლებ. რა შევებრძოლებ ადამიან? ანუ ჯერ შეგიდემ ქვებს ხედავ. ის ვინც ქვებს ხედავს, დანაქვიშაში არ არის. იჯერ ვერ ხედავს უბრალოდ ამას. ეს ამზე გეკრება, რომელიც გბახავს, თუცა ამას აცნობიერებ რომ რა მოდიხარ, აი მაშინ უკვე ხდები მშვიდი. რატომ მშვიდი? აღარ ფაციფუცო. შენი გული სიამაყეთაო, ხმ ეხლა ამოვალ და მე ამას გავაკეთე და ამას ვიქ ხელებს აღაპორ და იწებ ღვთის შემწეობას. ესე იგი ღმერთ შემწეობას თხოვ და ლოცვას იწებ უფალო. იესო ქრისტე, შემიწყალე მე ცოდვილი. და როგორც კი ამ ლოცვას იწებ გული, ხა წარმოგიდგენ ორმოც ჩავადილი კაც როგორი ლოცებს, რომელიც ხდება რომ ვერ ამოვა, რა გული დილოცებს? მაშინ როგორც კი იწება შენში ამგვარი ლოცვა, შენში არის ჩდება უკვე ნამდვილი სინანული. და სინანული როგორც კი ჩდება, იმ წამსო უფლის სხივი ძლიერად ეშობა შენს გულში, რომელსაც უდიდესი იმედი მოაქვს და რა თქმა უნდა, უდიდესი სიხარული მოაქვს. და აი ეს არის სწორედ განსაცვიფრებელი და საოცრება და ერთგვარი სულიერი ცხოვრების ანტინომია, რომ ორმოში ხარ, თავზე გეყრება ყოველივე, ლამისაა დაიმარხები და შენ ამბობ დგახარ, ხელები გაგაპყრობილი ზეცისაკენ და სიხარულით ადიდებ უფალს. ვიღაცა შემოხედოს, გაგიჟდა ეს კაცი იტყვის. და ესე გიჟებად გვიცნობენ ქრისტიანებს. რა უხარათ ამ ქრისტიანებს, კაცო? ფული მაგათ არა აქვს, სიმდიდრე მაგათ არა აქვს, მარხულობენ, დროს არ ატარებენ, არ მრუშობენ, არ ეწევიან, წამალს არ იკეთებენ, ასე შემდეგ ასე და მაინც გახარებულები არიან. რა უხარიათ ამ ადამიანებს? ის გვიხარია, რომ ჩვენთან არც ღმერთი და არც დაიყოს. ის გვიხარია ჩვენ. ეს არის წყარო სიხარულისა და ბედნიერებისა, ოღონ თანი თან. ის არის რომ აი ეს სხივი კი არ დაგტოვებ შენ. შენ გუნია ქუშაში დარჩები? ნელა დაიწყებ შენს აღმოყვანას. აღმოყვანას დაიწყებს და მე მარადისობა შეკიყვანს, გულში ჩაგიკრავს. და ეს პროცესი არასოდეს არ დასრულდება, მარად სიხარულში იქნები. არ არის ეს წყარო ბედნიერებისა. და ადამიანები, რომლებიც ამას უარყოფენ, აი ამ ბედნიერებას უარყოფენ, მაგრამ ერთია რომ გარეთ უარყოფენ. მაგრამ უბედურება ის არის რომ ადამიანები შიგნით უარყოფენ ამას. ეკლესიის შიგნით. ადამიანები ხშირად გვითქვავს ჩვენ მოდიან და იმ კლდეს კი არ ხედავენ, რომელიც თან მზესაც უფარავს და შეიძლება დაიწყოს და გასვისოს. იმას კი არ გძნობენ რომ იღუპებიან და ნიშველი ადამიან უფალო, ნიშველი შემიწყალე და იმას კი არ გძნობენ რომ იმ ქვიშის ორმოში ხარ და ის ორმო თითოული რომ შენი ბინძური ცოდვა როგორ უნდა იდგე წარმოიდგინე. როგორ უნდა იდგე ხატებთან საერთოდ ტაძარში? ის ვინ ღვთიშიში ჩემოდის ტაძარში, იმაზეა ყველა ეს კურთხევა მადლი. რატომ შიში? და თავში ვინ გიტყავთ აქ? შიშით იმიტომ რომ ცოდვილი ვარ და უფალო ეს შენი სახლია და მე აქ რა მინდა საერთოდ? ბუდელი ვარ და აი აქ რას ვაკეთებ? შეიძლება ჩემი აღდგომა, შეიძლება ჩემი იქყოფნა საერთოდ? აი ეს განცდა როგორ წარმოედგინეთ ახლა მღდელი რომელსაც აქვს არა ესეთი განცდა, ანუ როგორი განცდა? მე ვწირავ შიშის გაცით, მე აქ რა მინდა? მე სულ ვეკითხე, აი აქ რა მინდა და მოვედი. ვინც სულიერ ცხოვრებაში რაღაც გათვისნობიერებელი არ არის, მერ მიხვდება, შეიძლება გაუკვირდეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც უფრო მისაღებია ვიდრე ის, რომ წარმოედგინეთ ახლა მე ესეთი განცდები მქონდესო და ესე ვამბობდე თქვა და განცდებიც მქონდეს. აა მე ღირსი ვარ ღდლობის და ესე იგი პრეტენზიაც მქონდეს, რომ ახლა ღდელი ხო ვარ და რა ღდლობა ჩემთვის ცოტაა, ახლა აბაჩქარა ჯილდოები და ახლა ეპისკოპოსობა მინდა, მე როგორ ღირსი ვარ მე ამისი კაცო. და საერთოდ რა ვიცი, ასე შემდეგ. ხვიფიქრებთ ეს კაცი გაგიშდა? და ვარ მეტყვი მამო, რა გჭირს? ხო, მოიდებებ ჩემ შველას. აბა როგორია მაშინ ეს კაცი, რომელიც მოდის და ითხოვს, მომეფერეთ. პატივი მეცი. არიან სულიერი შვილები, რომლებიც პრობლემას ქმნიან აქედან გამომდინარე. მებუტებიან, რატომ? იმიტომ რომ მე ესე იგი რაღაცას ყურადღება ვერ მივაქციე. ტაძარში არ მოდის ერთი ადამიანი. შემწუხდი კაცო, აღარ ვიცი რა ვქნა. ჯო არ მოდის, გაბუტულია ჩემზე. და ყველაზე მეტს იმას ვეფერებოდი და მეტი უნდოდა და ეგების არ უნდა მოფერებოდი საერთოდ ამ ადამიანს. რა უბედურებაა, ესეთი ადამიანები ბევრი არიან, უგონიათ რომ ერთი და ორი. და გახსოვთ მე ერთხელ მაგალითი რომ მოვიყვანე, ერთ-ერთი იგივე რუსი мама ამბობს, ესე იგიო, ხალი რომ ვიღაც ბაპტისტა რომ მოხვდა დედაკაცი, და ბაპტისტებთან. და მოკითხეს რატო და იმიტომ რომ ტაძარში შევედი ერთხელო და უდას რაღაცა ვკითხეო და ესე დამიყვირაო რომ გამოვიქეციო და იმის მერე აღარ მისულარო და აი ხო მოვედიო მომეფერენო და ასე შემდეგ და გავხდი ბაპტისტიო. ასე ძებ შენ თუ მოფერებას ეძებ, მაშინ აქ მუშემოდიხარ.
მოფერე ბაკიარა თავში რო გირთყავდნენ ვერ უნდა გაგაგდო აქედან გახსოვთ კვიპრიანი კართაგენელი რომელიც მოგვი იყო და ჯადოქარი ტაზრიდან აგდებდნენ და არ მიდიოდა მაინც სამემ არ მომნახოთ არ წავალო იცახთ აგდებდნენ ტაზრი გახსოვთ მოსეშავი ცხოვრებაში როცა დიაკვნათ იყო უკვე დიაკვნათ აკურთხი იყო და საკურთხეველიშიო იყო და ესე იგი ამ პირწყს აქ რა უნდა ამ შავ ნუ საერთოდ ზანგი იყო რა უნდა ამას გაგაკეთა იცი თან უნდა გავისწრებათ რომ ღირსება არ ქონა ეს იყო ალბათ ბანდის მეთაური იყო ესეთი აბაზაკი იყო შიში ზარცემდა ყველას და ამას აქ რა უნდა ეს ადამიანებში დგასო ესა ფასასმინო პირია უკვე გავიდა გარე და ამბობდა შეუგულურო თავის თავს ეუნება შე ვერ მიხვდი რომ ადამიანებთან დგომის ღირსი არ ახარ რა შედიოდი წარმოედგინე აი ეს არის ქრისტიანობა ხოდა ის მამა ამბობს რომ ადამიანებს უნდა რა არის სულ ეფერებოდნენ თავზე ხელს უსვავდნენ მე ესე იგი უნდა რომ ყველაღაც მომემსახურე ადამიანი ღვაწლისათვის არის ადამიანი არის იმისათვის რომ იბრძოლოს და პირველს ყოველსა საკუთარ თავთან იბრძოლოს ნუ ეძებთ მოფერებას ეკლესიაში ძველად ინათლებოდი დღეს ხვალე თავს მოგაჭრიდნენ ეფხვებს მიუგდებდნენ ლომებს მიუგდებდნენ შენ თავს ზეთში მოხარშავდნენ და მაინც ქრისტიანები იყვნენ აი ეს არის ქრისტიანობა სხვადასხვა ქრისტიანობა არ არსებობს მაგრამ როდესაც ეს იმიტომ ხდება რომ ჯერ ვერ ხედავთ ჩვენ რა სიბინძურეში რა წუმპეში ვიმყოფები მართლა ტალახში ვარ უფრო უარეს სიბინძურეში გაწოლილები და სიამონებისაგან ვღრუტუნებ და გვინდა რომ გვეფერონ ჩვენ ჯერ ქრისტიანები არ ვართ უნდა გააცნობი რომ რა სიბინძურეში ხარ როცა კაცი ადამიანი რომ არის ჩავარდილი სიბინძურეში და რომ არ უნდა რომ ამოიყვანოს და რატო არ უნდა რომ მიჩეულია სიბინძურეში ყოფნას როცა ეჩვევი ი ყოფნას უკვე სუნიც კი აღარ აქცევ ცხვირში. აი როცა ამას აცნობიერე, როცა ხვდები რომ რა დღეში ხარ შენ, როცა ხედავ რომ იღუპები, და როცა ხედავ რომ ღირსი არ ახარ, საერთოდ აქ დგომის ღირსიც კი არ ახარ. აი მაშინ უკვე მოდის სინათლის სხივი, იმედის სხივი, სიხარულის სხივი, რომელსაც უფალი ქვია და მერე ხდები ბედნიერი. ხშირად გეუბნებით ხოლმე წინა მამები გვასწავლია რომ ქრისტიანი წირვიდან წირვამდე უნდა ცხოვრობდეს. ხატო გაასწინა წირვა. ატო არ კითხულობ сахарებას, ატო არ კითხულობ რა არის ეს? იმიტომ რომ ეს სინათლის ხივი არ შეხებია ჩვენს გულს, ხოლმე უნდა გენატრებოდეს ერთი სული კონდეს, როდის გამოიქცევი აქ. საკუთარი თავის მოფერება კი არა, უფალი უნდა ქშიოდეს, უფალი უნდა წყუროდეს და ნეტარი იქნები როგორც უფალი გვასწავლის. მაგრამ ეს რომ მოხდეს, რომ გენატრებოდეს წირვაზე, მორბოდე, ზოგიერთი მათგანი აგვიანებს წირვაზე. იმიტომ ხდება ეს, რომ აი ეს არ არის სწრაფვა. ვერ უნდა გაკავებდნენ, ისე უნდა გენატრებოდეს წირვაზე მოსვლა. არ არის ეს, იმიტომ არ არის, რომ ჯერ ის არ ყოფილა, რასაც შიში ქვია, რასაც საკუთარი უღირსების შეგრძნება ქვია და ვერ აცნობიერებ რომ ორმოში ხარ და ჩქარა გინდა, უფლისველად თორე დაგეყრება ეს ქვიშა და დაიმარხები. იმიტომ არის ეს. ამიტომ თუ ჩვენ გვინდა რომ გადავრჩეთ, თუ ჩვენ გვინდა რომ ერთმანეთს ფარისეულად არ უღიმოთ და კაცმოთნეები არ ვიყოთ. უი ჩემო კარგო შილო და უი ჩემო კარგო მამაო და ვეფეროთ ერთმანეთს და ვიყოთ და სადაც წავალთ იმასაც დავინახავთ. მე ხშირად ვფიქრობ ხოლმე რომ განა იმიტომ რომ ჩემი პიროვნული ღირსების გამო მე თქვენზე უარესი ვარ. მაგრამ ამის გამო არა. იმის გამო რომ მე ვარ მღვდელი ქრისტესი. იმის გამო რომ ჩემშიც ჩემ საცოდა უბატრო გარსებაშიც არის ღვთაებრივი ცეცხლი. იმის გამო რომ ხოლმე მეც გამინაწილა თავისი ღვთაებრივი ძალაუფლება მოგიტეო და არ მოგიტეო. და ამავე დროს იმის გამო რომ მე მომცა ძალაუფლება და ვალდებულება, რომ თქვენ უფალთან მიგიყვან და თქვენ თანაც ჩემი თავი მივიყვან. ეფერები და რაღაცას კაცსაც ეტყვი და აღარ მოსწონს. რას კი არ მოგწონს? ზოგიერთი წმინდა მამა ცემდა თავის სულიერ შვილებს. უფალი ამბობს რომ ჯოჯოხეთის ღირსი ხარ, ზოგიერთ შემთხვევაში ეუნება ადამიანებს. რაღაც დემოკრატიულად არ მეტყველებს უფალი. მამა, რომელიც თავის შვილებს არ მიტყიყვავს ხანდახან. ის მამა არ არის. ის ცუდი მამა არის. იმიტომ რომ მას თავის შვილი არ უყვარს, არ ედარდება. გულგრილია. რაც უნდა ის მოსულია, რაც უნდა ის გაუკეთებია. უნდა მიიტყიყოს ხანდახან შვილი. ოღონ სიყვარული. აი ეს არის მამაშვილობა. ღმერთი არ ტყიყავს? აბა ჩვენი განსასწრები მაშ რა არის? თუ არა მიტყება და ცემა, ზოგიერთო პერმანენტულად აქვს ეს განსასწრები. იცით რატომ აქვს პერმანენტულად? იმიტომ რომ ერთი როში შემოარტყავენ არესმის. და ეს იქ მუდმივ ცემას იმსახურებს. ამიტომ ხდება ხშირად ეს. ან მართალი იობია, ან რაღაც ჩვენ შორის მართალი იობები არ არიან, ამიტომ ჩვენი უჟილოების გამო რომ ეს პერმანენტული განსასწრები არ ცირდება და არის და არ. ჩვენ შორის არიან ადამიანები, ზოგადად ამბობ, რომლებიც სულცულად არიან და მიზეზი ერთადერთია, ადამიანებო, თქვენ არ ეძებთ ღმერთს. ეს არის მიზეზი. თქვენ ეძებთ ყველაფერს გარდა ღმერთისა. ეძებთ კარგ დამოკიდებულებას, კარგ ურთიერთობებს, რაღაც გამოცხადებებს, ხილვებს, ნუ რა ვიცი, რაღაცებს ეძებთ, სიამოვნებას ბატონო ჩემო და ასე შემდეგ.
ღმერთს არ ეძებთ. ამიტომ ხარ ცუდა. როგორც კი ადამიანი ღვთისძიებას იწყებს და სწორგზაზადგება, ის ნელ-ნელა კარგად გახდება. არა ყოფი ცხოვრებაში. ყოფი ცხოვრებაში პრობლემები შეიძლება ესე დარჩეს. აი აქ იქნება ბედნიერება. თვალებში სიხარული იქნება და ბედნიერი იქნები. არ გინდათ ხალხო ბედნიერება? გასაღები აქ არის და ეს არის აი ამ საიდუმლო სიტყვაში. ეს არის საიდუმლოება, რომელიც არავინ არ იცის გარდა ქრისტიანებისა. ეს საიდუმლოება, ეს საიდუმლო სიტყვა, ეს საიდუმლო გასაღები, რომელიც არავინ არ იცის, არის სინანული. ეს არის ის საიდუმლო ფორმულა, რომლითაც თქვენ ქრისტიანები გახდეთ. ეს არის ის გასაღები, რომლითაც შეხვალთ, ესე იგი, ეკლესიაში, ანუ ღვთაებრივ ორგანიზმში. და ვეცადოთ, რომ ხელში მოვიპოვოთ ეს გასაღები. უფასურს თითოეულ ჩვენთაგანს ეს მისცეს. რამეთ უფლისის სიტყვები, რომლითაც მან დაიწყო ქადაგება. უფასურად იოანე ნათლისმცემელმა დაიწყო და უფალმა გააგრძელა. და ამიტომ ამბობს უფალო, დღიდან იოანე ნათლისმცემლისა სასופველის ისა იძულების და ვინც აიძულოს მისთვის გაიღება, ანუ საკუთარ თავზე იძულება, ანუ მეტამორფოზა, ანუ პროცესია, აი საკუთარი მეტამორფოზისა, საკუთარი ბუნების ცვლილებისა, რა თქმა უნდა იძულებით ხდება საკუთარ თავზე. აი ეს არის სინანული, ამიტომ დღიდან იოანე ნათლისმცემლისაო, თორსა სინანულის ქადაგება დაიწყო. და შემდეგ უფალი ესე ქადაგებდა და მოციქულებს ესე ქადაგებდნენ, აი ამით ხდება ადამიანის გადარჩენა. და დღესაც ძლიერად გვესმის. ეკლესიის მიერ ღვთისა სიტყვები შეინანეთ, შეინანეთ. რამეთუ მოახლოებულ არს სასუფეველი სათანადო.